ახალციხის რაიონული სასამართლო ბაკურიანში უკანონო მშენებლობისთვის დაჯარიმებული ათობით პირის საქმეს განიხილავს. Ადგილობრივების და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების განმარტებით უკანონო სამშენებლო სამუშაოებს ხშირ შემთხვევაში ქართულ ოცნებასთან დაახლოებული პირები აწარმოებენ. Შენებლობები იმდენად მასშტაბურია, რომ მათთვის არც ჯარიმის გადახდა წარმოადგენს პრობლემას. Ერთ-ერთი მსხვილი კომპანია, რომელსაც ბაკურიანში ტყის პირველ ზოლში ყველაზე ბევრი მიწის ნაკვეთი აქვს, შიპუს არქტურია. Მისი მფლობელი ლაშა გოგოლაძე წილებს 12 სხვადასხვა კომპანიაში ფლობს, ამ ხელმძღვანელობს. Ლაშა გოგოლაძე მართულ პარტიას ქართულ ოცნებას 2023 წლის 6 ოქტომბერს 60,000 ლარი შეწირა. Მანამდე კი კურორტზე მისმა ორმა კომპანიამ, შიპუს მწვანეველმა და შიპუს თრიალეთმა, უნებართო მშენებლობები აწარმოა. Წვანეველი არის ŠPS არქტურის შვილობილი კომპანია. ŠPS არქტურს განხორციელებული აქვს დაბა ბაკურიანში უკვე 24 პროექტი, 24 მშენებლობა, აქედან 4 პროექტი დიდველზე მდებარეობს ერთ მიწის ნაკვეთზე, დანარჩენი პროექტი ინდივიდუალურად დაყოფილია და ისეა განხორციელებული მშენებლობები. Მწვანე ველის ჯარიმასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ აქაც არ იყო დაკავშირებული ეს ჯარიმა იმასთან დაკავშირებით, რომ არსებობდა რამე ბარიერი მშენებლობის ნებართვის მიუღობლებასთან დაკავშირებით, თუნდაც საჯარო სამსახური მაქვს ამ შემთხვევაში მხედველობაში. Ეს იყო პირიქით ჩვენი ბრალეულობა გამომდინარე იქიდან, რომ ბაკურიანი არის მაღალმთიანი ზონა, ზამთარი იწყება ძალიან ადრე და დავიწყეთ ერთი თვით ადრე მშენებლობის სამუშაოები. Ეს იყო ძირითადად მიწის სამუშაოები, აქედან გამომდინარე კანონი თვითონ ითვალისწინებს ნებართვის მიღებამდე, თუ დაიწყე რამე სამუშაო, რა თქმა უნდა სამართალდარღვევა და უნდა დაჯარინდე ჯარიმაც ამ ეტაპზე მწვანეველზე განხორციელდა ამ მიმართვებით, რომ ნებართვის მიღებამდე კომპანიამ ŠPS მწვანებელმა დაიწყო მიწის სამუშაოები. Იურისტის თქმით, შიპს მწვანებელს ამ ეტაპზე ყველა პრობლემა მოგვარებული აქვს. Რაც შეეხება ჯარიმას, ბორჯომის მერიაში გაასაჩივრეს, თუმცა ნებართვის მიღების შემდგომ დავა აღარ გააგრძელეს. Gavaketi administrațiului Saciuari, Jarima Standa Kaushirevit, Romeli Cendek, Borjomis Municipalitet și Gava Saciure, Magra Mohda și Serou, ნებართვაც ეკონომიკის სამინისტროს შეთანხმდა და წერილები უკვე არსებობდა სიპმა ნებართვა გასცა, ამიტომ სარჩელი წარმოებაში აღარ გაუშვიდა, შევწყვიტა საქმე. Სამი მშენებლობის ნებართვა, ეს სამივე კორპუსი ცალ-ცალკე იზოლირებულ მიწის ნაკვეთზე მდებარეობს და სამივე კოდზე გაცემულია მშენებლობის ნებართვები და შეთანხმებულია მშენებლობის პროექტები. Ერთი შემთხვევა კი მქონდა, ეს იყო თრიალეთზე, რომელიც ახლა თოფაცის ყოფილ საკუთრებაზე ვსაუბროთ. Ქონდა ჩვენ ასეთი ერთი შემთხვევა, იქა ჯარიმა გადავიხადეთ და შემდეგ გავაგრძელეთ მშენებლობა. Რა თქმა უნდა, ჯარიმის ნებართვის მიღებამდე ჩვენ მშენებლობებს შევაჩერეთ. Რაც შეეხება ლაშა გოგოლაძის მიერ ქართული ოცნებისთვის თანხის შეწირვას, იურისტის თქმით ეს ფაქტი მათ კომპანიას პრივილეგიას არაძლევს. Მე მაგ საკითხზე ნამდვილად ვერ დაგეთანხმებით, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ლაშა ბატონი ლაშა გოგოლაძე არის ოცნების პარტიის შემომწირველი, როდის შეწირა ნამდვილად არ ვიცი, ეგეც არ ვიცი, ნამდვილად ვერ დაგეთანხმებით, რომ მას რაღაცა პრეროგატივას აძლევს, რომ აწარმოოს უნებართო მშენებლობის სამუშაოები. Მე შემიძლია თვითონ ობიექტზე ნებართვა, პროექტი, კოეფიციენტის შესყიდები, სანებართვო მოსაკრებელი, სადაც თუ რამე დავარღვიეთ, ხო, დავისაჯეთ იმ საკითხს და ჩვენ ის ყველა ჯარიმა გადავიხადეთ. ყველა ჯარიმა გადაყრილია. Თუ ეს უკვე ნიშნავს, რომ აქედან ბატონ ლაშა გოგოლაძეს, გიორგი გოგოლაძეს არ მიუღია არავითარი პრეროგატივა. ბაკურიანში ადგილობრივები ამბობენ, რომ ბოლო პერიოდში გააქტიურებული მშენებლობების გამო კურორტმა იერსახე დაკარგა. მიუხედავად ამისა, უკანონო მშენებლობებზე საჯაროდ საუბრისგან თავს იკავებენ. ბაკურიანში ქაოსურ მშენებლობაზე პასუხის მგებლობას ხელისუფლებას აკისრებს ნაციონალური მოძრაობის წევრი ლაშა ფარულავა. Დაბა ბაკურიანში კი იცით, როგორი ქაოტური განაშენიანებაა და ფაქტობრივად ამ ტურისტულ დაბას არ გააჩნია ხედვა, თუ რა ტიპის დაბა უნდა იყოს და ტურიზმის თვალსაზრისით როგორ უნდა მოიმსახუროს იქ ჩასულ ვიზიტორებს. Აი, მსგავსი
გეგმაზე, ზღავს ხედვაზე კი არ მუშაობს ხელისუფლება და ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირები. არამედ ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც პრემიერ-მინისტრია და მთელ მთავრობას ხელმძღვანელობს, პირადად არის კორუფციის წყარო და პირადად აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ პირადი კეთილდღეობა უზრუნველყოს. სამართლიანობა ამ ქვეყანაში განისაზღვრება პოლიტიკური მორჩილების ხარისხით, ანუ რამდენად არის კონკრეტული ადამიანი, რომელიც დააჯარიმეს ქართული ოცნების მხარდამჭერი, რასაკეთებს მათთვის, იმის მიხედვით მიიღებს სამართალს. თუ ის არის ქართული ოცნების მომხრე, საარჩევნოდ მას საჩუქარს გაუკეთებენ, თუ ხმებს მოიტანს და ამ ჯარიმას გაუქმებენ. ხოლო ვინც არ ეთანხმება ამ რუსულ რეჟიმს, მის წინააღმდეგ გამოქმედებენ ცხადია სანქციებს. აი ესეთი ავტორიტარული რეჟიმი გვაქვს. ადვოკატი ალექსანდრე პაპაშვილი ერთ-ერთია, რომელიც ბაკურიანში დაჯარიმებული პირების ინტერესებს სასამართლოში იცავს. მისი თქმით, უკანონო მშენებლობებზე დაჯარიმების ფაქტები მას შემდეგ გაიზარდა, რაც 2019 წელს საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში ცვლილება შევიდა. Არის ისეთი დავაც ყოფილა, მართლა 10 წლის წინ რომ არის აშენებული, რეგისტრირებული საჯარო რეჟიმში ფუნქციონირებს და ნუ ჩვენ ხანდაზმულობის ვადის გასვლის გამო მოვიგეთ ეს პროცესი, ვთქვათ, ახლა აპელაციაში არის, გაგვისაჩვირა ბორჯომის მუნიციპალიტეტმა. როდესაც უკვე გამკაცდა კანონი ამასთან მიმართებაში 2019 წლიდან, გამოიწვია ის, რომ არამხოლოდ მის შემდეგ აშენებულ შენობა ნაგებობებზე გაავრცელეს და დავა დაუწყეს, ვინცაც თუმცა მერეც აშენებდნენ, ჯერ კიდევ არ არის იმ დონეზე ის, რომ არ შეიძლება ნებართვის გარეშე, არ შეიძლება ეს ჯერ მოქალაქეებამდე არ არის კარგად მისული და მანამდე აშენებულებზეც გავრცელეს სამწუხაროდ და უფრო დავიდე მაგამ წარმოშვა, მანამდე თავად ვერ არ აკონტროლებდნენ იმ დაგვარად, როგორც კანონი მოითხოვდა და ახლა გაკონტროლება დაიწყეს და ეს წარმოშვა, მანამდე თუ არავინ გვიშლიდა ახლა სოფლად სახლის აშენებას, ეხლა რატომ გვიშლიან, ვერ წარმოუდგინეთ, ნელა-ნელა ალბათ მოძეშით. ადვოკატის მსგავსად ბაკურიანის განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი ეკატერინე ორჯონიკიძეც გვიდას ტურებს, რომ ბორჯომის მერია კურორტზე მიმდინარე უკანონო სამშენებლო სამუშაოებზე სათანადო რეაგირებას ვერ ახორციელებდა. ციპის შექმნის არსი, მიზეზი, მიზანი სწორედ ეს იყო, რომ მოგეხსენებათ, რომ სიპით დღესაც არის ბორჯომის მუნიციპალიტეტის ქოლგის ქვეშ, მაგრამ ბორჯომის მუნიციპალიტეტი თუნდაც სიშორის გამო მოგეხსენებათ, რომ ხო ბორჯომიდან ბაკურიანში რომ მოხვიდე სადღაც 9:00 40 წუთი მაინც გჭირდება, ყოველდღიურ რეჟიმში ვერანაირად ვერ მოახერხებდა ბორჯომის მუნიციპალიტეტის ზედამხედველობის სამსახური ზედამხედველობა გაეწია მშენებლობებისთვის. სწორედ იმ ქაოტური და ქაოსური განაშენიანება, რაც მიმდინარეობდა ბორჯომში, რომ ეს შეზღუდულიყო და პრინციპში შედეგმაც არ დააყოვნა დღემდე. მოგეხსენებათ, რომ ივნისში შესრულდა ერთი წელი, რაც სიპის ყველა სამსახური ჩამოყალიბდა და გაიმართა ფუნქციურად, სადღაც გამოვლენილია 117-120-მდე. 120-მდე აქ შედის როგორც უნებართო მშენებლობები, ასევე სამშენებლო დარღვევები და ასე შემდგომ და მათ შორის დაჯარიმებულია 45 ადამიანი. მონტაჟის პრეცედენტი არ ყოფილა, აქვს კიდე ამას ხანდაზმულობაც, რაღაცა თუ არის ახლა ძალიან ხანდაზმულია შენობა ნაგებობა, იმას ვერანაირად ჯარიმას ვერ უწერთ. ესეც რაღაც იურიდიულ ჭრილშია გასავლელი, თუმცა ახლა მე არ მინახავს ადამიანი დაჯარიმებული და ის იძახდეს, რომ კი ეს ჯარიმა მეკუთვნის და ნამდვილად დასაჯარიმებელი ვიყავი. ადამიანი საერთოდ რო იწყებს უნებართო მშენებლობას, კი უკვირს მერე რატო მაჯარიმებენ, ან 3-4 წელიწადში მერე რატო დამაჯარიმებს, მაგრამ ახო თავიდანვე იცის, რომ ამის გამო დასაჯარიმებელია და ადამიანმა ნებართვა უნდა აიღოს. თუმცა კიდევ ვიმეორებ, მე ვისურვებდი და ამაზე ჩვენ რამდენჯერმე ეს საკითხი დავსვით მთავრობასთან, რომ კანონი და ჩვენს სააგენტოს ამ შემთხვევაში ხო უფრო მეტი ბერკეტი უნდა ქონდეს, რომ ადამიანმა ვერ შეძლოს თავიდანვე ჩვენი ბერკეტები შევძლოთ უნებართო მშენებლობების გაჩერება. ფაქტია, რომ რაც ჩვენ აქ ვოპერირებთ ბაკურიანში, ბაკურიანის განვითარების სააგენტო შესამჩნევლად შემცირდა. პრობლემა მართლაც სერიოზული იყო, ჩვენც არაერთი საჯარიმო ოქმი გვაქვს შედგენილი,
eco periodul de sărcină. Dar tu doar văs municipalitatea de sărcină, am tot vrea conținut de magra, m-am pune periodul și ca pure vrea ta. Ovel bari, nică tu de sărcină, ovel bari, vrei nu privilegiu de sărcină, da, nu am tot vrea să potila, dar nu putea să rămă, să caută, Aldit să jarim să încercăm cauita, iar băși, ismul să plouă, ismul să plouă, pentru arabuzul cine ați vorbit de domnul meu, ce dau tăgete la toți pe cei. Dar trebuie să avem ce poți să fii nevoit să adem la curțile de munte, și cine am făcut de bun. Să că nu de bun აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ცოლს ნუნო თამაზაშვილს 2021 წელს სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ აუქციონის წესით ბაკურიანში 5958 კვადრატული მეტრის ტყის ფართი 59 წლით გადასცა. Ის გადაცემიდან ორი წლის თავზე ჩვენ დავინტერესდით, ასრულებდა თუ არა ნუნო თამაზაშვილი ხელშეკრულებით ნაკის პირობებს. Თუმცა ვერ გავარკვიეთ, რადგან დაცვამ ტერიტორიაზე შესვლის და გადაღების უფლება არ მოგცა. Ეს სადაც გავარკვიეთ, ვისი ტერიტორია? არ ვიცი. Თუ არიცით, რატომ იკრძალავთ? Თუ არიცით, აქეთ არ გადმოხვიდეთ. Ანუ რატომ იზეს ვერ ხვდები, ანუ თუ არიცით, ვისი ტერიტორია? ეგრეა საჭირო.